23 დღეში აბასთუმანში ადგილობრივი თვითმმართველობის შუალედური არჩევნები გაიმართება, თუმცა ჯერ კურორტზე ისევ საპრეზიდენტო არჩევნები გეგონება. მოსაცდელებსა და გარეგანოთების ბოძებზე გამოკრული სალომე ზურაბიშვილის პლაკატებია. არა და აბასთუმანში დეპუტატობისთვის 9 კანდიდატი იბრძვის. ჩამოვიდა იყო ხალხში შეხვდა ველაპარაკა. Вот ახალგაზრდა კაცი აქვს, მას ხოვრობელი კაცი აიცის აბასთუმნის შინაური გარეული. Ой, ту, мисемен гасахас, рагасас гаакетებს, თუ არა და როგორც ხვები აწევე ხელს და აწევს, აწევს და აწევს. ეს ბოლქაზინი და ეს არის აგენტი. კი ბატონო. ვინა მოხარდა? მე დაანჩელები ვინ არიან არც ვიცი. ჩაატარა ის, რა ქვია, წინა საარჩევნო აგიტაცია, კი ბატონო, ორჯერ იყო კასიმოსული. აფასთუმნელები კურორტზე მხოლოდ ოცნების კანდიდატს იცნობენ, მათ დანარჩენი რვა კანდიდატის შესახებ არაფერი ციან. და პარტიემო ჩასვეს ალბათ. აი არ ვიცნობ, გვარის კი არ გაგვიგია მაგერი საბასტუმა. ჩვენ აფასთუმნელები ვარ, ძირითადად დავბერდით აქ და ეს ნაციონალური პარტიიდან არ არის, ანუ სხვადასხვა პარტიიდან არის. მაინც ვერც ერთი ვერ მიიღეს მაგენან ხმას. გარდა ბოლფაზა არ ვიცნობ და როგორ მიცემთ ხმას. თქვენ რო იყო ჩვენ ადგილზე მიცემდით? მას შეიძლება აქ ცხოვრობენ და მე არ ვიცი, იმიტომ რომ ყოველას ნაყიდი აქვს სახლები და აბა როგორ გითხრა, მე რა ვიცი, ჩემთან ვინც არის, ასეთი არავინ არ არის. აბასთუმნის მკვიდრი არც ქართული ოცნების კანდიდატი გენადი ბოლქვაძეა, თუმცა ის 20 წელზე მეტია კურორტზე ცხოვრობს და ადგილობრივები კარგად იცნობენ. ვიცნობ ყოველას მოსახლეობას, ყოველას გაჭირვება ვიცი, ყოველა ოჯახს ვიცნობ ფაქტიურად. გამარჯვების შემთხვევაში გვაქვს ბევრი რაღაც გასაკეთებელი, ბევრი სამუშაოები და აუცილებლად შევასრულებთ ამ სამუშაოებს. სამხრეთის კარიბჭემ არაერთი მცდელობის მიუხედავად აბასთუმანში რეგისტრირებულ სხვა კანდიდატებს ვერ მიაკვლია. აქ ადგილობრივი თვითმმართველობის შუალედური არჩევნები 19 მაისს გაიმართება.